2023 წელი მსოფლიო მოდის ინდუსტრიისთვის განსაკუთრებით დასამახსოვრებელი აღმოჩნდა. ყველა დიზაინერი ცდილობდა უნიკალური შოუებით, ინდივიდუალური სტილითა და მდიდრული ქსოვილებით თავისი წვლილი შეეტანა 2024 წლის მოდაში. 2023 წელს მსოფლიო მოდის გამორჩეულ დიზაინერთა შორის კვლავ ფრანგული მოდის სახლის ბალენსიაგას კრეატიული დირექტორი დემნა გვასალია. ბალენსიაგას 2024 წლის გაზაფხული ზაფხულის ჩვენება სურპრიზებითა და მოულოდნელობებით იყო სავსე. კოლექციის ჩვენების ბოლოს დემნა გვასალია მისთვის დამახასიათებელ სილუეტებთან ერთად ჯერ კიდევ უცხო, ნაზი, კლასიკური და დახვეწილი საღამოს კაბები წარმოადგინა. კოლექციის შემოქმედები დეტალებთან ერთად განსაკუთრებით საინტერესო იყო, რომ ჩვენებაზე მის სამოს სხვადასხვა პროფესიის ადამიანები ირგებდნენ. 2024 წლის გაზაფხული ზაფხულის ჩვენება თავად დემნას დედამ გახსნა, ხოლო დახურვის ცერემონიაზე დემნას მეგობარმა ისრუნა. დემნა შემოქმედების გამორჩეული ნიმუშია ბიონსესთვის შექმნილი უძვირფასესი კაბაც, რომელიც მომღერალს მუსიკალური ტურის, რენესანსის დახურვის დროს ეცვა. წელს ყველაზე პრესტიჟული მოდის სახლები მიღწეულ საზღვრებს გასცდნენ და დასამახსოვრებელი ღონისძიებები შექმნეს. შანელის შოუზე 2023 წელს ეთერული ინოვაციები იყო წარმოდგენილი. ბრენდის საკულტო ელემენტების გარდა კოლექციაში ჩართული იყო ინოვაციური მასალები და ტექნოლოგიები, რომელთა წყალობითაც შანელის კლასიკური ესთეტიკა თანამედროვე ეპოქასთან იყო შერწყმული. დიორმა ელეგანტურობა ახალ სიმაღლეზე აიყვანა. მათ შოუში ავანგარდული სტილი იგრძნობოდა. მათ კოლექცია არა ტრადიციული დიზაინითა და მხატვრული შთაგონებით შექმნეს. მართალია მოდის სახლი გასცა დადგენილ ნორმებს, თუმცა თავის კოლექციაში მაინც შეინარჩუნა დიორის საფირმო დახვეწილობა. ვერსაჩეს კოლექციის ჩვენებაზე მაყურებელი სითამამისა და ტრადიციის შერწყმით მოიხიბლა. კოლექცია გამორჩეული იყო ენერგიული ფერებითა და გაბედული ფორმებით, თუმცა ბრენდი თავის სტილს არ ღალატობდა. კოლექციამ გააერთიანა მემკვიდრეობა და თანამედროვეობა. უჩი შოუზე ექსცენტრიკული ევოლუცია გამოიკვეთა. კოლექცია, რომელიც დადგენილ ნორმებს სწდებოდა და არატრადიციული სტილითა და ეკლექტიკური კომბინაციებით იყო გამორჩეული, წარმოადგენდა ალესანდრო მიქელეს კონცეფციას. ლუი ვიტონმა ჩვენებაზე მაყურებელი ფუტურისტული ნარატივით მოხიბლა. მის კოლექციაში ინოვაციები და ფუფუნების ელემენტები იყო წარმოდგენილი. კოლექცია მაყურებელი გადაიყვანა იმ სფეროში, სადაც ტექნოლოგია და მაღალი მოდა ერთმანეთს ერწყმის. წელი ქართული მოდის ინდუსტრიისთვისაც დასამახსოვრებელი აღმოჩნდა. პანდემიის შემდეგ მან პირველად უმასპინძლა მერსედეს ბენცის მოდის კვირეულს. ქართველმა და უცხოელმა დიზაინერებმა კვირეულზე თავიანთი შემოდგომა ზამთრის კოლექციები წარადგინეს. წელს გამორჩეულად დასამახსოვრებელი აღმოჩნდა თამუნა ინგოროყვას ახალი კოლექცია. დიზაინერმა ფრანგი მოქანდაკისა და მხატვრის ნიკი დესენფალის ინსპირაციით შექმნილი შთამბეჭდავი კოლექცია ისტორიული მონუმენტები დამშვენებულ გარემოში წარმოადგინა. დიზაინერები 2024 წელს კიდე უფრო მეტი სიახლისთვის ემზადებიან. თუ რა იქნება მოდაში და რომელი ფერი იქნება განსაკუთრებული დიზაინერი თამუნა ინგოროყვა გაგვეცნობს. აი ამ ახალ წელს ძალიან აქტუალური იქნება, რაც შეიძლება მეტი, ესე ვთქვათ, ჭყვიალა სამოსი, რაც შეიძლება რომ ანათებდეს და მე ვურჩევდი, რომ აი შავიც ჩაიცვა, რომელიც ჭყვიალებს, რომ მასალა, რომელსაც აქ რაღაცა თავისი სხივი და ძალიან ლამაზია. მე პირადად ჩემთვის ძალიან სადღესასწაულოა ეს ფერიც რა. ასევე ძალიან აქტუალურია ყავისფერი, ძალიან ისეთი ფერია ეხა ამ ტენდენციაში. და რა ვიცი, ეხა მე პირადად ფიქრობ, რომ მაყურებელი არ შევზღუდოთ ფერებით და რაღაცა ჩარჩოები არ დაუსვათ, იმიტომ რომ ახალი წელია, ფიქრობ, რომ ადამიანმა თავისი ფერი თვითონ უნდა იგრძნოს, რა ფერში შეხვდეს ახალ წელს და ისე აარჩიოს, იმიტომ რომ რაც არ უნდა ვარსკვლავებმა გვიკარნახონ, თამუნა ინგოროყვამ გვიკარნახოს, ასე შემდეგ მოდის ექსპერტებმა გვიკარნახონ, ჩვენი ფერი ჩვენ თვითონვე შიგნიდან უნდა მოვნახოთ.
Ნარგის ჯორჯიას მთავარი რედაქტორი თაკო ჩხეიძე კი მოდის მიმდევრობს, ურჩევს ახალ წელს, რაც შეიძლება ბრჭყვიალა სამოსით შეეგებნონ. ასევე მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ აქსესუარების როლი ახალი წლის სადღესასწაულო სამოსთან ერთად. თაკო ჩხეიძე ევრონიუს ჯორჯიას მაყურებელს ურჩევს, რაც შეიძლება ფერადი სამოსი აერჩიონ ჯადოსნურ დღესასწაულთან შესახვედრად. ხაზი მინდა გაუსვა ჩვენს ახალწლო განწყობას, ქალბატონებს ყოველთვის გვინდა რომ განსაკუთრებულად გამოვიყურებოდეთ, განსაკუთრებულად ვწყინავდეთ. ეს ამ ტრენდზეც ბევრი დავწერეთ სწორედ ამ ჩვენს ახალ ნომერში. არის ტენდენციები საახალწლოს, ვიტყოდი, უფრო ბზინვარე, ფერადი, განწყობაც შესაბამისია და ვფიქრობ, რომ ქალბატონებს შეუძლიათ რომ ამ არაჩოლურ, ამ ჯადოსნურ დღეებში გამოიყურებოდნენ, შესანიშნავად აბრდღვიალდნენ და არ დაგვავიწყდეს ასევე აქსესუარი. აქსესუარის ეს არის მთავარი ატრიბუტი. აქსესუარმა შეიძლება მთლიანად ჩვენი ლუქი შეცვალოს და გაალამაზოს. ასე რომ აქსესუარებსაც ცოტა დიდი ადგილი უკავიათ ქალბატონების გარდერობში. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ყველა ქალს აინტერესებს, გახლავთ ის, თუ როგორი მაკიაჟი იქნება 2024 წელს ყველაზე მოდური. მათ კი ვისაც სურს გაიგოს უფრო მეტი, ვიზაჟის გაკეთების საიდუმლოებებისა და 2024 წლის მთავარი ტრენდების შესახებ, ვიზაჟისტი ლანა მატახერია გააცნობს. ანუ ტრენდულია დღეს გაუფერულებული წარბები, ესე ვთქვათ. ანუ წარბი რო არ გვეტყობა. სპეციალურად იღებავენ, რომ წარბის ფერი დაიკარგოს და იყოს თითქმის თეთრი. თუ ფერად კაბებს, საღამოს კაბებში ვიქნებით, რა თქმა უნდა, უნდა შევეცადოთ, რომ მაკიაჟის დატვირთვა ძალიან დიდი არ იყოს და უფრო გამოკვეთა, გავაკეთოთ აქცენტი ან თვალზე, ან ტუჩზე. და შეგვიძლია საერთოდ ნატურალურიც გამოვიკეთოთ სახე, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს ეგ მაგალითად ნატურალური სახე და ჰაილაითერები, გლოსი, სიპრიალე. ერთი სიტყვით, რაც ძალიან გვიხდება და ძალიან გვიყვარს, ის უნდა მოვირგოთ. 2024 წელი მალე დადგება. მოდის ინდუსტრიის წარმომადგენლები თუ მათი მიმდევრები ახალი გამოწვევებისა და სიახლეებისთვის უკვე ემზადებიან. მარიამ ქობულია, ევრონიუს ჯორჯია.